წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, სიტყვა ანტი ქრისტეზე ნაწილი მეექვს. ყველა ვინც ულმობელ მტარვალს ერწმუნება და მიიღებს მის ბეჭედს, იმ ხეციseული გამოსახულებას, გამწარებული მკისვე ვედრებას დაუწყებს მას და ეტყვის: შიმშილისაგან ვიტანჯები, საჭმალ სასმელი მოგვეცი და შხამიანი მხეცები მოგვაშორე. ის საცოდავი კი, რომელსაც ამის ძალა არ შესწევს და ვერაფერს იღონებს, მეტად სასტიკა ჩერისხავს მათ და ეტყვის: საიდან მოგცეთ ხალხო საჭმელი და სასმელი? ცადახშულია, წვიმა არ მოდის და მიწაც სრულებით აღარ გვაძლევს არც სამკალს, არც ნაყოფს. ამის გამგონი ადამიანები ტირილსა და გოდებას დაიწყებენ და მწუხარებაში ნოგეშს ვერ იპოვიან პირიქით. სხვა გამოუთქმელი მწუხარებას დაერთვება მათ გულის ტკივილს, ის რომ ასე ნაჩქარევად დაუჯერეს მტარვალს. თუ თავისთავის შველას კი არ შეუძლია საცოდავს სხვებს როგორ დაეხმაროს, უმძიმეს გასაჭირში ჩავარდებიან ადამიანები გველის ბოროტმოქმედების გამო, მის მიერ დათესილი შიშის, მიწისძვრებისა და ზღვის ხმაურის, შიმშილის, წყურვილისა და მხეცების თავდასხმების გამო. ვინც ანტიქრისტეს ბეჭედს მიიღებს და თაყვანს სცემს ანტიქრისტეს, როგორც კეთილ ღმერთს, მას არავითარი ნაწილი არ ექნება ქრისტეს სასუფეველში, არამედ გველთან ერთად ჩავარდება გეჰენიაში. ნეტარია ის, ვინც სავსები წმინდა და მტკიცე აღმოჩნდება, ვინც უფალს მიუზუნის გულს ერთგულად, რადგან იგი უშიშრად უგულებელს ხობს ხეცის ყველა შეთავაზებას, ყველა ხრიკს, და არაფრად ჩააგდებს მის მავნებლობასაც და მის საცდურებსაც. მაგრამ მანამ, ვიდრე ეს მოხდება, მოწყალე უფალი წინასწარ მეტყველებს ელია თესბიტელსა და ენოქს წარმოგზავნის, რათა მათ ჭეშმარიტი ღვთისმსახურება, ღვთისმოშიშება და ღვთისმეტყველება ასწავლონ კაცთა მოდგმას. ყველას კადნიერად უქადაგონ სახარების სწავლება, გაამხნევონ ისინი, რათა შიშის გამო არ დაემორჩილონ ურჩხულს. წინასწარმეტყველები ხალხს მიმართავენ: ჰოი ადამიანებო, ეს საცდურია, იოტის ოდენასაც ნურავი ირწმუნებს მისას, ნურავინ დაემორჩილება ღვთის მბრძოლს და ნურც ვინმე თქვენგანი შეშინდება, რადგან მალე დაემხობა მისი ძალა უფლება. წმინდა უფალი მოდის ზეციდან, რათა განსაჯოს ყველა, ვინც მისი სასწაულები ირწმუნა, თუმცაღა მცირენი ისურვებენ მაშინ წინასწარმეტყველთა ქადაგების მოსმენას. ცირენი ირწმუნებენ მათ სიტყვებს, მაცხოვარი კი მისი გამოუთქმელი კაცთმოყვარების გამო იმ საშინელ დროსაც არ ტოვებს კაცობრიობას უფლის სიტყვის გარეშე.